მის მერიასთან არსებული სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს შესახებ უნდა ვისაუბროთ. 2016 წლის მარტში ბათუმის მუნიციპალიტეტის მერის ბრძანებით შეიქმნა მერიასთან არსებული სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო. 2018 წლის ივნისში საბჭომ მუშაობა ახალი შემადგენლობითა და ახალი ხელმძღვანელით განაახლა. ქალაქის მაშინდელმა მერმა იმ დროისთვის ლაშა კომახიძემ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს ახალი დებულებაც დაამტკიცა. საბჭოს შექმნის მიზანი ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელებაში მოქალაქეთა მონაწილეობის, სამოქალაქო ინიციატივების, რეკომენდაციების, მოსაზრებებისა და რჩევების შემუშავება და წარდგენის პროცესის ხელშეწყობა იყო. დღეს სათათბირო ორგანო სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო დაითხოვეს, როგორც ბათუმის მერის პრესსამსახურმა გვითხრა. ბათუმის მერის ლაშა კომახიძის მიერ პოსტის დატოვების შემდეგ საბჭოს უფლებამოსილება ავტომატურად შეწყდა. თემაზე საუბარს გავგრძელებთ კაკა გუჩმანიძესთან ერთად. ის 2018 წლიდან ბათუმის მერიასთან არსებული სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს ხელმძღვანელი იყო. ბატონ კაკა, ჩვენი სტუმარია, ხოთ შემოგვიერთდეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. უნდა დავიწყოთ აღნიშნული საკითხის მიმოხილვა. ჩვენ გავაჟღერეთ კიდეს მერის პრესსამსახურის პასუხი რა იყო ამ თემასთან დაკავშირებით, რომ მერის ლაშა კომახიძის მიერ პოსტის დატოვებასთან ერთად ავტომატურად შეჩერდებოდა აღნიშნული საბჭოს უფლებამოსილება. თქვენი პოზიცია როგორია ამ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით? გიპასუხებთ. ზოგადად დებულებით განსაზღვრულია, რომ საბჭოს უფლებამოსილების ვადად განისაზღვროს მერის უფლებამოსილების ვადა. ანუ თანხმედებლობაში უნდა იყოს ერთმანეთთან. საკამათო საკითხია, ზოგადად კონკრეტული მერის უფლებამოსილების ვადაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, თუ ზოგადად მერის უფლებამოსილების ვადაზე და გეკვეთ რატო. მე პირადად, როდესაც ამიჩნევს 2018 წელს, დებულების თანახმად თავმჯდომარეს თავად საბჭოს წევრები ირჩევენ ორი წლის ვადით. თუ კარგად დავაკვირდები, დღევანდელი ვიცემერი, რომელიც დანიშნულია და ასრულებს ბათუმის მერის მოვალეობას, მას საუკეთესო შემთხვევაში აქვს დარჩენილი ერთი წელი იმისთვის, რომ იყოს ამ უფლებამოსილების ვადაში ისევ მერის მოვალეობის შემსრულებელი. ცოტა საინტერესო საკითხია, თუ კი ახალს მოიწვევენ, რამდენი წლით მოხდება თავმჯდომარის არჩევა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავმჯდომარე ორი წელი ვერ იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს მერის ვერ იქნება ორი წელი, ყველა ლოგიკით იქიდან გამომდინარე, რომ მას ვადა ერთ წელიწადში და ცოტა მეტში ეწოდება. ჩვენთვის მთავარი ამ შემთხვევაში, მე აწავარ იურიდიულ წიაღისეულებში, ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე შეიძლება დებულება და მიდგომა და ზოგადად კოდექსი შესაძლოა იყოს კოლიზიური და ეს კეისი იყოს წინაპირობა იმისა, რომ უფრო კარგად გამოვლინდეს თვითონ დებულების კოლიზიური მხარეები. თუმცა მე რადგანაც იურისტი არავარ, ჩვენ მივმართეთ იურისტ ასოციაციას სიტყვიერად, ვფიქრობ, რომ ახლოს პერიოდში დავალოდებით მათ რეკომენდაციებს არჩევებს. თუ კი იქნება შესაბამისი რჩევები, ჩვენ რა თქმა უნდა მივმართავ სასამართლოს და ძოლით, ესე თქვა, ჩვენი უფლებებისათვის, უბრალოდ უფლებების დაცვისათვის, გარდა ჩვენი უფლებებისათვის მხოლოდ და გეკვით რატო. პირადად მე 7 სექტემბერს ამიჩნევს 2018 წელს და აი ხა ზუსტად 7 სექტემბერს მეწურებოდა ეს ვადა და განაცხადე, კიდეც განაცხადე არეთან ინტერვიუში და კიდევ ეთერში, რომ პირადად ჩემთვის ის რაც განხორციელდა ქალაქ ბათუმის მერიაში, როგორც ბათუმელისთვის, მოქალაქისთვის, როგორც საბჭოს თავმჯდომარისთვის, პირდაპირ იყო თვითმმართველობის როგორც ინსტიტუციის დასამარება, მიუხედავად იმისა, რომ თუნდაც ეს თვითმმართველობა დღეს ჩვენს რეგიონში არის ძალიან მწირად წარმოდგენილი. ეს ჩემი კომენტარები და ეს მწვავე განცხადებები, როგორც ჩანს და როგორც ხუდები, ძალიან ბევრს ესე ვთქვათ მალამოთ არ მოედო გულზე და ჩათვალეს, რომ იმ ერთადაც მივდიოდი და თითქოს და ვიღაცამ რაღაც პროცესს დაასწრო და მთლიანობაში საბჭოს შეუჩერა, ესე ვთქვათ, უფლებამოსილება შეუწყდა. აქ საინტერესო ერთი ფაქტი. ჩვენ როდესაც სტომა ჩავნიშნეთ, იყო რამოდენიმე დღით ადრე ჩავნიშნეთ 16 ივლისს. რა თქმა უნდა, წინასწარ ვერ გეცოდინებოდა, რომ 16 ივლისს გადადგებოდა იმ დროისთვის უკვე მოქმედი მერი. ამიტომ პირწმინდა დამთხოვა იყო. დილით სადღაც 12-ისთვის გადადგა მერი და გააკეთა განცხადება, სხვა დღემდე ხდებოდა ამ საკითხის ესე ვთქვათ ანონსირება ტელევიზიებით, ხოლო სადღაც 4-ის ნახევარზე ჰქონდა ჩვენ სტომა ჩამშნული. ბუნებრივია, იხილებოდა საკითხები, როგორც არის პროტოტიპის გეგმა, მერის დოკუმენტი, სტრატეგიული დოკუმენტები და ასე შემდეგ და მათ შორის საბჭოს წევრთა წინადადებები, რეკომენდაციები და ინიციატივები. ბუნებრივია, ჩავატარეთ სტომა, შეიძლება განიხილოთ წარმოდგენილი საკითხები და მათ შორის ჩამოაყალიბეთ წინადადებები, რეკომენდაციები და ინიციატივები. თუმცა რაც პერიოდობით რა თქმა უნდა გავმართეთ და დავწერეთ. გუშინ სხვათაშორის ჩვენმა საბჭოს მდივანმა ის ყველაფერი შეიტანა მერიაში ჩემი ხელმოწერით
ასე ვთქვათ, ესე ნომერიც აქვს ამ წელს მინიჭებული და ჩაბარდა მერია, სადაც ჩვენ ვთხოვთ მერ კონკრეტულ წარდგენილ წინადადებებზე და რეკომენდაციებზე ადმინისტრაციულ კოდექსიდან გამომდინარე დადგენილ კანონის დადგენებში გაქცეს პასუხი. ახალ შეკითხვას ბოდიში რომ მაპატეტებს სხვა შეკითხვას. აღმოჩნდა რომ 23-ში, ანუ ჩაბარებიდან მეორე დღეს გვარდება სასწრაფო წესით ძალება თითქმის ყველა წელზე, რა თქმა უნდა, მე თავმჯდომარეს საიდანაც გებულობ, რომ უკვე 7 მეტიდან ითვლება ჩვენი უფლებამოსილება შეწყვეტილი, რაც ჩვენ გავიგეთ ატომღაც 23 რიცხვში, იმიტომ რომ 23-ით გამოვიდა როგორც ჩანს ძალება, ჩვენთვის საინტერესო არის ან ერთი ნიშანდობლივი მომენტი. როგორც აღმოჩნდა მერი, როდესაც 16-ში შევიდა, უბრალოდ რა მერი, მერის მოვალეობის შემსრულებელი, დანიშნული მერი, შევიდა სამუშაო ოთახში, ერთ-ერთი პირველი ბრძანება, რაც გააკეთა, სავარაუდოდ, არასასურველი, მებრძოლი, ძალიან აქტიური, შეგახსენებთ, რომ რეიტინგებით საქართველოში ჩვენი მრჩეველთა საბჭო ითვლებოდა საუკეთესო საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევებით და რეიტინგებით, და როგორც ჩანს, არ უნდოდა ვიღაცას ეს ყველაფერი, და ერთ-ერთი პირველი ბრძანება, რასაც ხელი, აი, კარგად გამოდის. მინიმუმები ხოლმე არ მიგვიღია პასუხი და აი ეს დასასწრაფო იყო ისედაც რომ ვიურე ხოლმე. და ნამუშოთ ჩვენ ვაყოლებთ გვიყურებს და მერის მრჩეველთა საბჭოს შესახებ უნებრივია მეტი კითხვები გვაქვს თქვენი უფლებამოსილების შესახებ თუ რა განახორციელეთ ამ პერიოდში, თუმცა მანამდე აუცილებლად უნდა კითხოთ თქვენ ჩვენ მივიღეთ ესეთი ვითარება რომ თვითმართველობაში არჩეული მერი გადადგა და ამ შემთხვევაში უნდა კითხოთ ანგარიშვალდებულების შესახებ და საზოგადოების წრეში ქონდა ლაშა კომახიძეს როგორც არჩეულ მერს და ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ თვითმართველობას ბათუმის თვითმართველობას ამ შემთხვევაში ერთი წელი უკვე არჩეული მერი არ ეყოლება და საუბარი იყო იმაზე რომ უკვე დანიშნული მერი ეყოლება საუბარი იყო ასევე ბატონო ჩიქოვანის კავშირებთან ამ შემთხვევაში თონიკერიძესთან ერთად და ასე შემდეგ თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ყველაფერს რამდენად როგორც თვითმართველობის ინსტიტუტისთვის და აი ეს ტიპის გადაწყვეტილება რა ტიპის გავლენას ახდენს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული პროცესების ფუნქციონალობის შეკითხვისთვის არაერთხელ განაცხადეთ და დღესაც გამიორდები და ვიტყვირო პირწმინდად უპასუხისმგებლო განცხადება პირწმინდად უპასუხისმგებლობა მოქმედი მერის მხრიდან გავიგერო დაგაშანტაჟეს გავიგერო ზეწოლა იყო გავიგერო შენი აწასვლით დაროლდებოდა და ზიანდებოდა მიმდინარე პროექტებში ხო ძალიან საინტერესო განცხადებაა ხო მიმდინარე იმიტომ რომ არ დაზიანდეს მიმდინარე პროექტებში ანუ ძალიან ორაზროვანი განცხადება იყო დამეწმუნეთ რამაც მეტიდან ჩემში გამოიწვია ასოცირება იმისა რომ მასზე განხორციელდა შანტაჟი და შეწეწოლა რა შეეხება ინსტიტუციას მე მაშინაც ვთქვი ეს არის პროვინციალიზმის როგორც განმისი ძალიან ცივი გაგებით გამოვლენების უმაღლესი ტიპი ვის მე მიყოდი გარყვნილ კომპლექსების სასწრაფო გონებაში მსგავსი პროვინციული სცენარები იქნა შეთითხმული მე ვურჩები რომ თუმანდამაინც კიდევ ერთხელ გაგემიურებია ოდნავი კორექტირება და კრეატივი შეეძლო შეიტანოთ და ისე დუბლირება არ გაიკეთებიათ იგივე ხულო სცენარისთან დამეწმუნეთ მერის მონაწილეა ყოფილი ამაში რადგან მას შეეძლო როგორც ხარაგაულის მერს გამოჩინა პრინციპულობა და ბათუმისთვის დაეტოვებია უკვე არჩევანი ანუ გადამდგარიყო 15 რიცხვამდე და კანონი და გამომდინარე კოდექსიდან გამომდინარე მაშინ ოქტომბერში და ჩატარებული იყო არჩევნები მაგრამ მან წაართვა ქალაქს რომელმაც 55%-იანი ნდობის ვოტით მიანიჭახა რამდენად სწორად თუ არა სწორად სხვა თემაა ეხა მე ვამბობ ის და დაფიქსირდა პროცენტი მიანიჭა ეს შანსი ნდობის ვოტუმი რომ ემსახუროს ამ ხალხს და ის ესე ვთქვათ გადადგა ისე რომ შანსიც არ დაუტოვა იმ ბათუმს რომელიც ხარი დაუჭირა რომ ყოლოდა არჩეული მერი მივიღეთ რა ჩვენ ხოლმე ხალხმა 21 საუკუნეში ქვეყანაში სადაც უამრავი ინსტიტუცია წარმოდგენილი მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები მესამე სექტორი და უამრავი სტელჩი რომელიც ძალიან დიდი ყურადღებით აკეთებს ობზერვაციას ამ თლიანი მიმდინარე პროცესებისა და ხედავთ რა აჭარაში 21 საუკუნეში რეგიონის ხელმძღვანელი ესე თქვა ვისი მეჯვარეც არის იმას გვინიშნავს მოკრულ ახლობლური ურთიერთობები ქალაქის მერად არ გვარჩევინებს არ წარმოგიდგენს როგორც კანდიდატ ხალხისთვის გვინიშნავს კიდევ ერთხელ ვამბობ მიუხედავად იმისა რომ პიროვნული არამეები რაიმე მე ჩიქოვანთან არ გამაჩნია პიდაგებს რაც ჩიქოვანთან ნორმალური ურთიერთობა მაქვს მაგრამ ჩემთვის ნებისმიერი ადამიანი თუნდაც ჩემი ოჯახის წევრი რომ ყოფილიყო ამ გარყვნილი ჩემთვის სცენარის ამ იაფასიანი პროვინციალიზმის მონაწილე იქ ვინც მიიღო მონაწილეობა იმაში რომ დაესამარებია ბათუმში თუნდაც მყიფე და შეუმდგარი თვითმართველობა და მიეცა თავებებისთვის მაგალითი იმისა რომ თურმე ყოველგვარი თვითონ გამოწეული დაუკოველი მიზნები შეიძლება მერი დაუშვა არჩეული და ხალხს არც დაუტოვო უფლება იმისა რომ არჩეული ახალი მერი და ეს ყველაფერი დაუნიშნო ჩვენთვის ეს არის როგორც მომიუღებელი სწორედ ეს იყო ჩვენი აღწმოთების მიზეზი და პირდაპირ ვამბობ
სანამ შემწევს ენერგია ბოლომდე იბრძოლებ იმისთვის, რომ როგორც მიოთხე თაობის ბათუმს, კონდეს ქალაქში განცდა ისა, რომ მინიმუმ თვითმმართველობა და შენგარი სამოქალაქო სექტორი გვაქვს. Და უნდა გვხდება სწორედ საბჭო იყო მაკავშირებელი აქტიური სამოქალაქო სექტორისა და მუნიციპალიტეტის მერიას. დღეს ფოტოა უფლება ჩაიწერა. ამ თემებზე ქურსთაობის გაგწერება, თვითმმართველობის გამართული მუშაობის შესახებ კითხვები როგორც ბათუმში, ასევე ძალიან ბევრ სხვა მუნიციპალიტეტებშიც დადგა, როდესაც არჩეული მერი მოულოდნელად გადადგა დატოვა პოსტი. ამ შემთხვევაში რომ დაუბრუნდეთ კონკრეტულად საბჭოს ფუნქცია მოვალეობებს და მიზნებს, მერის მრჩეველთა საბჭოს შექმნას არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი ითვალისწინებს. დიახ, აი უფრო მეტი რო გავიგოთ ამ საბჭოს მნიშვნელობის, ფუნქცია მოვალეობების, ასევე წევრობის უფლებამოსილების შესახებ, როგორ მუშაობდა ეს საბჭო? გასულ მომავალში კითხვისთვის სპეციალისტ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 96-ე მუხლით არის დელეგირებული, რომ ყველა მუნიციპალიტეტში უნდა შეიქმნას მერის სათათბირო ორგანო სამოქალაქო ჩეხთა საბჭო, რომელიც ეგვარი მაკავშირებელი როლი იქნება სამოქალაქო სექტორსა და მერს შორის. იქ იქნებიან წარმოდგენილი რეგულების მიხედვით სპორტის, კულტურის, ჯანდაცვის, განათლების, არასამთავრობო სექტორის, ბიზნეს სექტორის აქტიური მოქალაქეები და ასე შემდეგ. აი ესე კომპლექსდება. ანუ მერი აგზავნის წერილებს მიმართავს სხვადასხვა სექტორს და იქიდან წარმოდგენილ კანდიდატურებიდან თვითონ არჩევს. ოღონდ ამის შემდგომ უკვე თავად არჩეული საბჭოს წევრები დამოუკიდებლად ფარული კეთილს ირჩევენ თავმჯდომარეს ორი წლით. ამ საინტერესოა, ეხლა რო შედგება ახალი ჩევერთა საბჭო, რომელსაც ბატონი ჩიქოვანი დააკომპლექტებს უკვე თავისი როგორც დაავალო უკვე ადმინისტრაციას, ის ორი წლით ვერ ირჩევს ბუნებრივია თავის საბჭოს თავმჯდომარეს, რადგან მას თვითონ უფლებამოსილება გადაფული შემდგომაზე მას ეწურება. Ну ძალიან საინტერესო თემა. მე ვფული რომ ამ შემთხვევაში დაიყო ჩვენი ძირითადი ფუნქცია. არ ქონდა ჩვენ ძალიან ჯანსაღი და გამართული ურთიერთობა პირდაპირ ვამბობთ. თუმცა როცა მივედი პირადად მე და გახდი თავზემა და მოვიკითხე რაც მოქმედებოდა მანამდე, რაც მომები ჩვენ დავამთავრეთ ამ შემთხვევაში ჩვენი მოღვაწეობა ისე რომ ჩავატარეთ 23 სხდომა 2 წლის მანძილზე და ის არ ეცოტა. კოვიდმა შეგვიშალა ხელი თორეს და გასლებით მეტი იქნებოდა. განვიხილეთ 100-ზე მეტი მომართვა მერიდან და მივმართეთ მერს 80 წერილი, სადაც ნაწილი იყო ინიციატივები, ნაწილი მაზლობ გაცმული პასუხები და ჩვენი გადაწყვეტილებები. მე ორი ვიტყვი რომ კომახიძის მერობის პერიოდში ყველაფრის გათვალისწინება ხდებოდა. თუმცა კომახიძის მერობის პერიოდში დარწმუნებულია რომ მსგავსი უდერი დამოკიდებულება მესამე სექტორის მიმართ არ იქნებოდა. იმიტომ რომ ეს ადამიანი თავად მოდიოდა მესამე სექტორიდან და არ იყო არც პოლიციელი და არც თქვა რაღაც ძალოვანი წარმომადგენელი და მას ხმა ეს რაც სენტიმენტები ჰქონდა ამ სექტორის მიმართ. მე მოწმუნეთ, აი ზუსტად გეუბნები ჩემილია, ბავშვი თავი იმაზე რომ ეხლა რომელიც რა საბჭოს შეიძლება დიდი ალბათობით არ მინდა შეურაცხყოფა მიმაყენო არც ბიზნეს სექტორს, მაგრამ მესამე სექტორი რომელიც წარმოდგენილი იქნება, მე ძალიან ეჭვიეპარება ჯანსაღი მესამე სექტორი ის შესვლას დათანხმდეს. სტეფანო, კახა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩვენი მაყურებელი გვისმის და მერის ვალდებულებაში შედიოდა საბჭოსთან გასაკვირად წარედგინა შემდეგი დოკუმენტები, რომელიც მაყურებლისთვის და ზოგადად თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ბიუჯეტი, რაც ძალიან საინტერესოა, სიფრით დაგეგმარების დოკუმენტები, ასევე გეოგრაფიული ობიექტების სახელების წერილები და სხვა მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული დოკუმენტები. ეს სამართლებრივი დოკუმენტები. ამ შემთხვევაში საინტერესოა თქვენი საქმიანობის პერიოდში ასეთ მნიშვნელოვან დოკუმენტთან დაკავშირებით თქვენს რეკომენდაციებს რამდენად ითვალისწინებდა მერი და თუ იყო მაგალითად ეს საკითხები, რასაც ძალიან ღიად და მარტივად ხდებოდათ, ეს შეიძლება იყოს თქვა ნაკლები კალიბრის საქმეები და უფრო მსხვილ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე საკითხებს, როგორც სივრცითი დაგეგმარების დოკუმენტია, მათ შორის არაერთი საკითხი, როგორც არის თუნდაც რივიერა და სხვა პროექტები, რომელიც საზოგადოებამ ძალიან უდიერად შეაფასა ქალაქის მნიშვნელობის, ისტორიული მნიშვნელობის კონტექსტის გათვალისწინებით. აი ასეთი ტიპის მნიშვნელოვანი საკითხებთან როგორი იყო ღიაობა მერის მხრიდან და რამდენად ხდებოდა თქვენი იდეების ესე ვთქვათ გათვალისწინება ამ საკითხთან დაკავშირებით? ღიაობა იყო არაადეკვატური პირდაპირ კითხვით. წარმოდგენილი აი ის რაცაც მერი წეს ბიუჯეტზე კი ბატონო ბოლომდე გეთახმებით ჩვენ დიდი ესე აქტიობის გამოიცობით, ხშირ შემთხვევაში ბიუჯეტი მოდიოდა ჩვენი ხვეწდა თხოვნის შემდგომ, დროულად მოდიოდა, განვიხილავდით და შემდგომ როგორც დებულება ავალდებულებდა მიდიოდა საკრებულოზე გასახელებლად. რა შეიძლება სახელდებებს კი ბატონო და ბიუჯეტს, აი დაკვირდით, მოდიოდა რომ სწორად ამჟამად დაბალი კალიბრის საქმეები. არ აღიარებს არაფერს შეურაცხყოფას, გარეუბანში წერილზე სახელის მიმიჭება არ არის შეიძლება დაბალი კალიბრის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში
სიცი დაგეგმარებით დოკუმენტს და მისვლას ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტებს ვერ შეიძლება ეს ყველაფერი, ხო? იგივე ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრის დროს. რა თქმა უნდა, შემოდიოდა მხოლოდ დოკუმენტის სტრატეგიული განსაზღვრის და მეცადგეთვით აი ახალი IP რო შეიქმნა, მიუხედავად იმისა, რომ მიმართე წერილობით, რომ სანამ შეიქმნებოდა დებულება წარმოგვიდგენია ჩვენთვის, რომ გარკვეულიყავთ რამდენად ადეკვატური იქნება ის ფუნქციები და ის გადანაწილება, რაც შეუდა დელეგირების, თუმცა ეს პრინციპი არ შემოსულა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მომენტებს ქონდა ადგილი, მე ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე კუპარი წეკლიდან მაინც დავითვალოთ, რაღაც თანამშრომლობის ფორმა შედგა, ნამდვილად შედგა, თუმცა ეს არ იყო ჯანსაღი თანამშრომლობა კიდევ ერთხელ მომწონს. არც ერთი ჩვენი ინიციატივა, რაც შევიტანეთ, სანამ არ მოგვაქვს ტელევიზიების ფრეიმ და სხვადასხვა სპექტროს, ესე თქვა, და მასმედიას სპარტო საშუალებებს, მანამდე პასუხს დაცემას არაპირებდნენ, დღემდე არ გაუწევთ პასუხი, მინდა გითხრათ, და ძალიან საინტერესო არგუმენტი მოიტანეს. ის რომ წარგენილი წინადადებები თურმე იმდენად გლობალურ და კონტექსტურ შესწავლას მაგალითად ყოფილა და არ მინდა დაკვირდება და წინადადებები იყო, რომ ამას დაჭირდებოდა უახლოესი მიუხედავად 6 თვე არ იყო და დაჭირდებოდა უფრო მეტი დრო. ანუ მიუხედავად მოცემულობა კბილებით გაქონდა ჩვენი ინიციატივები. ის რომ მასმედიის ჩათულობით რომ ერიდებოდა დღევანდელი ნომენკლატურა და დღევანდელი კონიუნქტურა, მაგალითად ერიდება, რომ ნაკლებად უნდა თუ სტანდარტ ტელევიზორში და იყოს ტელეეფერით მასზე ეს და ნეგატივი. აი ეს იყო ძირითადი ჩვენი საშუალება რითიც ვაპირებდით რითიცაც მადლობა ზოგადად მინდა ინვესტორებს. ბატონო, ძალიან მადლობა, რომ დაგვრჩა. როგორც აღნიშნეთ, საბჭოს საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ, ასე ვთქვათ, მოაზრებული წევრები სამოქალაქო საბჭოს. აი რა მოლოდინები გაქვთ მომავალი სამოქალაქო საბჭოს ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით? თქვენ როგორც აღნიშნეთ, ნაკლებად არ ხართ დაწუნებული სამოქალაქო სექტორი, როგორც შეხვდება ყოველივე? აი რა იქნება თქვენი მოლოდინები და თქვენი აზრით, რამდენად ქმედითი შეიძლება იყოს, ან როგორ შეიძლება უფრო მეტად ქმედითი გახდეს აღნიშნული სამოქალაქო? და ის იდეები, რაც ახსენეთ, თქვენ გაქვთ მომზადებული და უკვე დეკლარირებული, რამდენად ისურვებით, რომ ამ იდეების თქვა გაცვლა, გამოცვლა მოხდეს უკვე ახლა დაკომპლექტებულ სამოქალაქო? თანამშრომლობაზე თავად ფიქრობ, რომ არ იქნება არანაირი პრობლემა ადამიანურ დონეზე, ამაზე მას საუბარი. რაც შეეხება ჩემს პროგნოზებს, მე პრინციპში ანალიზი რო გავაკეთე, შეიძლება ვთქვათ, რომ ის საბჭო, რომელიც არ მინდა რა ვიშალო წოფა მივაყენო, მე დაწუნებული ვარ იქაც წარმოდგენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მესამე სექტორი, ჯანსაღი არასამთავრობო სექტორი მოერიდება, ხავს უსვამ, წავიდეს დანიშნულ მერთან საბჭოში, სადაც პრინციპში ეთება განცდა, რომ არ აქვს მაღალი ხარისხის დელეგირება და ნდობის ვოტუმი. თან აი ამ პირობებში, როდესაც ასენი იყვნენ ყველანი მონაწილე, ესე ვთქვათ, დასამარებს და თვითმარდო, ფიქრობ, რომ იქნება წარუმატებელი, თუმცა რა თქმა უნდა იქნება მცდელობა. დარწმუნება ჩიქოვანის პერიოდში ჯანსაღი საბჭო სამწუხაროდ შეგვიძლია.